ესე იგი, მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ, ანუ ჩემ ძველ ვიდეოს დავარეაქტებ. ანუ ეხლა არის 2024, ეს მაქვს ერთი წლის უკან დადებული. აქ აწერია კიდევაც, ერთი წლის უკან. ანუ 2023-ში. აქ მყავდა ხუთი გამომწერი, იმიტომ რომ ჩემი ხუთი, იმიტომ რომ ოთხი მყავდა ვიღაც, არ ვიცი, სხვები. და კიდე რა ვქვი, ჩემი ეხა ამ ტელეფონიდან გამოვიწერე. მოკლედ ეხა დავარეაქტებთ ამ ვიდეოს. პატარა ეს ვიდეოები სხვებიც მაქვს აქეთ, კიდე. ეს სამი პატარა ვიდეო მიდევს. კაი, ჯერ მოდი პატარებიდან დავიწყოთ. მაგარი ლუზერი ვიყავი ამ დროს, იმიტომ რომ YouTube-ის ვაფშე აზრზე არ ვიყავი. ამ დროს, ნუ ეხლა გარკვეული ვარ. ნახეთ რა ფოტო მეყენა. ეხლა უფრო კაი მიყენია, ნუ ეხლა კი უნდა დავაყენო ცოტა ხანში და სახელსაც ვიცვლი, ეს უნდა დავწერო. ბექა play game. რაღაც კარგადឈრავს ჩემი აზრით, რავი, თქვენც კომენტარებში დამიწერეთ რა დავიწერო. ანუ ვის რა მოეწონება, ვის რა უნდა და იმას დავიწერ. რავი, ვის რა აზრი აქვს რა. არხზე რა დავიწერო და როგორი ფოტო დავიგდო, დავედო არხს. კომენტარებში დამიწერეთ. ნახავთ თუ დამიწერთ. და ეხლა დავარეაქტებ მოკლედ. ეხლა შევალ ჩემ პირველ ვიდეოში, ეს არის ჩემი ჰარი პოტერის ის გახსნეს. თან ეს გერმანიაში მაქვს გადაღებული. ჰარი პოტერის ხსნიდი მაშინ რა. ხო და ეხლა დავარეაქტებ. ჰარი პოტერის ისინი იყო გამოსული რა. რაღაცები ჰარი პოტერი უნდა ამოსულა, არ ვიცი იყო თუ არა საქართველოში მაგ დროს. და რა, მაგრამ ვიცი რომ არის. არის კი არა იყო. მახსოვს უფრო სწორად. მოკლედ წავიდა, ეხლა შევიდით. გაუჯრათ მეგობრებო, დღეს ჩვენ გავხსნით ჰარი პოტერს. რამდენი ლაიქი მაქვს და მაგრა ვიძახი ჰარი პოთერ. მოსმენთ? გაუჯრათ მეგობრებო, დღეს ჩვენ გავხსნით ჰარი პოტერს. აი როგორ იცი? რაღაც დაღლილი ისა და ხალხა მეგობრებო, დღეს ჩვენ გავხსნით ჰარი პოთერს უცებ. რაღაც გამიხარდა და ეს ესე ვიწყებ უკვე. გაუჯრათ მეგობრებო, დღეს ჩვენ გავხსნით ჰარი პოთერს. ესე ვიწყებ, გამარჯობა მეგობრებო, დღეს ჩვენ გავხსნით ჰარი პოთერს. ესე უცებ გამიხარდა რაღაც არ ვიცი. დავალაიქოთ კომენტარი ნოლი მაქვს რა თქმა უნდა. მგონი მაგ დროს ხო დაბლოკილი მქონდა მაგ დროს არ ვიცი, იცი? იმიტომ რომ დებილი რო არ დაეწერათ რაღაცეები და მაგრე წავიდა რა. წუთი გავხსნით დაგიბრუნდებით. როცა გავხსნით დაგიბრუნდებით. აი გავხსნით, ეხლა გავხსნით ბოლომდე და ანუ აქ ვიყავი 10-ის. ეხლა ვარ 11-ის. საჩუქრებს. გავხსნი ამ ვიდეო ჰარი პოტერი და გავჯეროთ მაგარ იმაზე ვამთავრებ. რა ტელეფონი მაქვს? გავჯეროთ მოგა დღეს თეთრი ქეისი და თან ნაკეჩი. აი დღეს გავხსნი ჰარი პოთერს და რაღაცა ჩემ ნუ დებილობა ესეც. ფულს ვაგროვებ ევროპაში რომ ვიყიდო მანქანა. ერთი ლაიქი აჰა. აბა წურყვეს რა მანქანა ეკუთვნის? შეგან ანუ ხმაც არ გავუთიშე დაჟე, ხმაც არ გავუთიშე. ნუ ვის მექნა? მე თვითონ მეთქვა რამე, ან პროსტა არაფერი არ მეთქვა. ხალხო ნახოთ. ეუ. მეტი თან ნახე მერე ვიდეოზე რა კარგად ამიხდა. იმენა ჟიგულია მომივიდა რაღაც თან. არა ვა? ნახა რა არა უპასუხო. თან ნახე. ფულს ვაგროვებ ევროპაში რომ ერთი ვიღებ ეს ხო უყურეთ. გაფხუთით. ეგ არის ზოგადად იმისთვის, რომ ხო ანუ შენ სახეზე გადაიღო რაღაც ვლოგი, ესე ვთქვათ და წინ რო გადაიღო რა. ჩვენ როგორ წინ რაღაცები რო გამოვშლით. ეგეც მერეთ ვიღებდი. სხვათა შორის, ანუ ჩემ ვიდეო რაც PUBG-ზე მინდა რომ დავდო ერთი ვიდეო, იმიტომ რომ ვერ მოხერხდა. დღეს დაიდება PUBG-ს ვიდეო, იმიტომ რომ თან ფეხბურთის ვიდეო მიდევს. გადა ჩემ არხზე, ჩემ მეგობრის არხზეც განახებ და ჩემ მეორე არხზეც. იქ არ დადებულა ვიდეო, მაგრამ ვერ ვდებ, ანუ ვერ ვქენი iPhone-ია, თუ ვინმე მიცით iPhone-იდან ვიდეოები როგორ დავდო, მეც იმიტომ რომ რამდენი ხანი ვცდი, ძალიან ბევრი PUBG-ს ვიდეო მაქვს გადაღებული, ერთი 8-4 სრული ჩვეულებრივი კარგი და რა ქვია, ვერ ვდებ, იმიტომ რომ რაღაც საიტს არ მიგდებს, რომელთაც ეხა ვიღებ და ვდებ YouTube-ზე. მოკლედ, სედა ვინმე დამიწერეთ კომენტარებში თან როგორ გადავიღო iPhone 14 Pro-ი. Max-ი არა, უბრალოდ Pro-ა. მოკლედ დამიწერეთ რა. ეხლა კიდე დავარეაქტო თავი რო არ მოგებეცეთ. დამოწერა დალაიქება არ დაგავიწყდეთ. ფულს ვაგროვებ ევროპ აი ეს მაგარი ვიდეო გადავიღე და ერთი ლაიქი, ვინ მილაიქებდა პროსტა? ვინმე ჩემნაირი დებილი იყო ალბათ.. ნუ პატარა ვიდეოები ხო სამი მქონდა ხო რა. კაი, ეხლა აქ გადავიდეთ. კაი და ბიჭო, პირველ ფეხბურთის ვიდეო. სიგმა. გამარჯობა მეგობრებო. სიგმა, აი ესეთი იმით რო ვიწყებ. სიგმა მოიზღენოდი თუ რა იყო ჩემი. გამარჯობა, აი დაიწყე. გამარჯობათ მეგობრებო, როგორ ხართ? რამე თქვი, რამე აი რა ფეხი. მაგათ მომსმინეთ. დღეს ჩვენ გადავიღებთ ფეხბურთს. აა ეს ტელეფონი ვიცი, რამე ეს ჩემი ძველი ტელეფონი იყო. ეს ერთი რომდის ვიყიდე ეს? 2020-ში ვიყიდე მგონი ეს ვაფშე. თუ 2019, არ ძალიან ძველი ტელეფონია რა. მე ვარ ბექა ჯუაბე. ვინ ვარ? ანუ სახეზე რა მაწერია სახელი. ბექა დინერი ჯერ მაწერია და ბექა ჯურაბე რანაირად ვარ. ერთად ოი ოკი კაი კაი. თან აი ეს არხის დაკონკრეტება რა თუნდა ან ბექა ჯურაბე ვინ არის? აი უნდა ჩავწერო ვიდეოს ბოლოს. აი ბექა ჯურაბე ვინ არის? მე ვარ ბექა ჯურაბე. მე ვარ ბექა ჯურაბე. იგი. ესე იგი. შევდევარ. მე ანუ თინეჯერ ბექა მაწერია და ბექა ჯურაბე ვარ. დავიწყებთ. იმეს გვარი არ ეგონოს შეუპატრო. ან საქართველოდ მეთამაშა. აი აქ დავაკვირდით ცუთი. ესე იგი. ეხლა რო შევდივართ. შევდივართ. თითქმის, ანუ ეგეთ იმით ვიღებ, ანუ ესე იგი და სიტყვებით, ოღონდ ბექა ჭურაბეს არ ვიძახი და ჩემი სახელი არხს მე ვიძახი და განახებთ, მაგრამ უფრო დახვეწილია რა, ეხლა უფრო კაი, ეს დახვეწილია მოკლედ, უყურეთ. აი აქ მაინტერესებს ხო არა არაფერი. აქ ზოგადად ეხლა წელი წერია რო შედიხარ. ხო ეს სხვა ფეხბურთია. აი ხა ამ ფეხბურთს ვაფშე სიმღერა შეუცვალეს. მაგალითად მოიყენეთ. მე ვარ გერმანია, ეს რომელი ქვეყანაა ზუსტად არ ვიცი. ზუსტად არ ვიცი, კაცთან ეს ტვინარი ვარ ქვეყნების გამოცნობაში. და ხო, კიდე ისა. ანუ საქართველოს რატომ არ ვთამაშობდი ვერ გავიგე, იმიტომ რომ ქართველი ვარ და გერმანია ვთამაშობდი. რომელ ქვეყანაშიც ვიყავ. Willkommen zum spannenden Spiel. Beide Teams sind hungrig auf den Sieg. და გერმანიას მეყვენა, ჩემი ინგლისური ენებია. Hello, ბულო. Heute spielen რა იყო? თუ გადაგიტანთ ხე რაც ანუ დღეს არის თამაში ამა და ამ ქვეყნის შორისო. ამა და რა გერმანიის შორისო. დაიწყება. დაიწყო. მოვიგებთ და ლაიქით ეს. Begonnen. ლაიქით კი არ გამოიწერეთ გიჩუნია. ისე ამ ვიდეოდან რაღაც აზრებს ავიღეთ, იმიტომ რომ ჩემ მე წინა ვიდეოში ფეხბურთის ვიდეო რო დავდე, ვთქვი რომ თუ რამდენი გოლს გავიტან, იმდენი გამომწერი. და კი ისიც ვთქვი 20 გამომწერ რაღაცებს თუ ავა. რომ იმას ვიზავდი, რა ქვია იმას. გავსტრიმავდი, მაგრამ 20 გამომწერზე არა 8 გამომწერი მყავს აი ამ არხზე ეხლა. მერე განახებთ მოკლედ. უყუროთ. აა, ოთხი გადაიღე. ნახეთ როგორ იმით ვიღებდი. აი ეხლა იმენა რა მეშლება. როგორი აი პატარა ვიდეოები რო უნდა იცოდეთ წესით, რო სქროლავ ესე ვთქვათ და პატარა ვიდეოები ესე ის რო არის და დიდ ეკრანზე ვიღებდი რანაირად. ესე ჯობია ხო? მე მგონი. მგონი კი არა, ეხლა უფრო პატარა ჩანს მე ვიყო. ჩემი რაი. არა ძმა გავადიდოთ ისევ ჯობია. შენ არა არა ტიპი, იმენა ეკრანი იმხელა და მე როგორ პატარად ვიღებდი. მოკლედ, ამ იმაზე არ დამცინოთ. იმიტომ რომ დებილი იუთუბერი ვიყავი ამ დროს. მაგრამ თან ნახეთ, ხმა ვაფშე არ ისმის. თითი მიჭერილი ძმა თამაში ვლაპარაკობ. გოლი გავიტანე იგივე ეს ისეთ არა ახლა მე ხომ რა. Steilpass. აი ნახეთ. რა იყო ჩაღმილი? ოე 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 ორე მაგარი მუსიკა. ოე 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 ორე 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 მე ჩქარ მე კაი მე კაი კაში. მე კაი მე გოლი მინდა. ეგრევე გოლი მინდა მეგობრებო. გოლი მინდა. Kurzer Pass. აი დავიჭირე. შემდეგ უკვე კაი ვიდეოები წამოვა, ჯერ ეს ვიდეოებიც წამოვა. როგორც ჯერ უნდა ნახო. მიდი გოლი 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 გვინდა. გოლი გვინდა. დაარტყი. არა. დაჭირე. დაარტყი. არა. დავიდა საჯარიმოზე. Das ist ein Abstoß. ასე იგი, ახლა დამჭირე დავარტყათ. არა, საით დავარტყი, საით დავარტყი. არა, არა. საით დავარტყი, საით დავარტყი. ნახე, რა შეიძლება, რა შეიძლება, რა. Yes! მე ესე გავხსენე, ხო, აი, მანაც გოლის გატანა. Yes, ნახე. Kurzer Pass. ხო და გავიტანე გოლი. ეხლა გავიგეთ ისეთ. არა, არა, მოდი დაიჭირე ბურთი. დაურტყი ჩემი. დაურტყი, აი აი. Schöner Steilpass. კაი პასი მისცემ, არა? ანუ ხმაზე მაქვს ხელი მიჭერილი, როგორ გავიგოთ? რას ლაპარაკობ? პატარა დებილო? არა, არა. ხსირი იმენა. დავაჭირე ორჯერ. ის გადაიტანეს ეს. Abstoß. და რეფლექსი მდელობა ღმერთს, რო ესე ნოჩი გამოედი დავემშვიდობე ეხლა რაღაც. ნახოთ ის. შემდეგ ვიდეო. კი მამა. არ მაცადა იმენა. ნახო ის მეგობრებო, ანუ ვერ მაცადა მეორე კაი. გამარჯობა მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ გადავიღებთ ფეხბურთს. ფეხბურთს, ფეხ ფ-ი არ დავ ფეხბურთს. მოსმენთ? მე ვარ ბექა ჯუაბე. აზო ეს იყო. გამარჯობა მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ ფეხბურთს. მე ვარ ბექა ჯუაბე. აი, აბა ეს ნახოთ. გამარჯობა მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ ფეხბურთს. მე ვარ ბექა ჯუაბე. ხო, ანუ ორივე არა. ეხლა Hello Neighbors ვიდეო. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ თინეიჯერ ბექა. დღეს ჩვენ გადავიღებთ იმენა, ეები მქონდა გამოწერილი. ტელეფონი გავაფუჭე, იმენა, ნახე რა ეები მქონდა, ნახეთ მეგობრებო, ეები მქონდა გამოწერილი. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ თინეიჯერ ბექა. ანუ რა ტელეფონში GTA 5 მომიტოვა. ტიპმა და 12% ტელეფონი დამოყავეთ. მაგარ იმას ვიღებდი. დღეს ჩვენ გადავიღებთ თუ როგორ გავიდეთ Hello Neighbor-ი. თუ რაღაც მინდა როგორ გავიდეთ Hello Neighbor-ი. რა? ნახე როგორ დღეს ჩვენ გადავიღებთ Hello Neighbor-ის პირველ სეზონს. ან ეპიზოდ სერიას, რა მეთქვი როგორ გავიდეთ Hello Neighbor-ი. მაგრე გავერდი იმენა თან. ვმალიწვანოთ, ეს წუთით. ვალიწვანოთ. აუ, ჩეთერი ვარ, ეხლა ეს წუთით. ეხლა? ტიპა ვერ მივხვდი, აი სახლი გვერდზე, აი აქ თუ. აი აქ თუ ხედავთ, აი. აი აქ. აი აქ, აი ქვევით, ქვევით. მე ხო ხედავთ? წამზონის ქვევით, აი 18 წამია, რაც დაიწყო და 14 წუთი და 21 წამი გაგრძელდება აი წამზონის ქვევით რო თავ. სახლი რო ხარ იქვე. აი ვერ მოვიფიქრე, მაგას ამეჭირე გადამერხე. რა ხო, აი ეხლა კიდე კაი. შევდივართ ეხლა აქ. რეები მქონდა გამოწერილი. ანუ ესე YouTube-ში ვიყავი. ეს რაღაც ამიკოს უყურებდი მაგ დროს, ნუ რა თქმა უნდა. ვიღაცებს YouTube-ს ან პატარა ვიდეოებს უყურებდი და ესე ვუცებ თამაშ ვიდეო და მომეწონა როგორ ის იყო, არც ვნახულობდი ფოტოს, რამდენი შეიცავს რეკლამას, არა ეგრევე ვიწერი და გავაფუჭე ტელეფონი. ამას არ ვიცი დავიბრუნებ თუ არა, მაგრამ თუ მე დავიბრუნებ მაგარია. ნუ წავშლი, მაგრამ ვერც წავშლი რა. მივიდება და დაცემა შეგეძლებათ. და ესე ხო? თუ შეგიძლიათ ეს არხიც რო გამოიწეროთ, მარე მაინც. რავი, თუ შეგიძლიათ ხო დაიკიდეთ რა, ვაფშე მაგარი ვიდეოები ისეთ. როცა ტელეფონში განმოვიწეთ, თუ Hello Neighbors ჩაწერთ და თქვენთან ზუსტად აი ესეთი განმოიწერათ,. ფოტოებში ნახეთ. ესე იგი თქვენი ტელეფონი კარგია. ჩემ ძველ ტელეფონში არ წერდა, ესე იგი თან ჭირავდა რა თქმა უნდა ცუდით იყო. ისედაც თუ აქ განმოიწერა ესეთი ზუსტად, აი კარგია. ვაიმე რას გავა რანაირი ხმა მაქვს ორი წლის ბავშვი ვარ. აი ესეთი ხმა მაქვს იმენა. Hello Neighbors სულ არის სამი სახლის ეპიზოდი. ხო და უნდა გახვიდე შენ დებილო შენ როგორ მიდიხარ აქ ვაიმე უშველეთ. და პირველი არის ეს. ხო და კაცო რა ხოლო განახებთ ჯერ პირველი როგორ გავიდეთ. ანუ ეს ნახე როგორ გავიდე YouTube-ში მაშინ ნახე მაშინ. აიმე ვაიმე ხო ისე ვისაც უნდა Hello Neighbor კიდე რო გადავიღო. დამიწერეთ კომენტ, მოკლედ დამიწერეთ მისი ვიდეოები, ანუ ეს ვთქვათ, მოგიწვევთ და ეს უყურებთ უკვე და მე ესე თამაშს ვიდეოს გადავიღებ შემიძლია. და კიდე ის ახ გამოწერა და ლაიქები არ დაგავიწყდეთ ესე. ასე YouTube-ში კიდე ჩემ მეგობარი ქნიაჟე საბა ჩაწერეთ. ხო, ქნიაჟე საბა, იქ ჩემ მეგობარია, მაგრამ არ ვიცი თუ ჩავწერე ჩემ მეგობარს, მაგრამ აი ეს არის. აი ეს აი კამერაში რო ჩანს. აი ეს რატო დავდე? ვაიმე რა მაგრა მაკლია. თან ნახე, არ ვიცი რანაირად ისეთ ცნობილი ვიყავი. რომ ამ იმაში ეხა ზოგ ტელეფონში რო ჩავწერე არ მიგდებს. ისე ჩემი ახლობლების ტელეფონიდან გამოვიწერე ამ ახს. და როგორ ისეთ ვიყავ ცნობილი, ესე ვთქვათ რომ ამის ჩაწერაზე პირდაპირ What the fuck ირელი ეს ფოტო გააძრეს. რომ ჩემ არხს მიგდებდა პირდაპირ. აი ეგრე რო ჩამოყვებოდი მაინც. აი განახეთ ეხა თინეჯერ საბას არხს თუ არ გაუქმა უკვე. არა ინგლისურად არ მგონი ამას ქართულად ეწერა. T N J R I S A B აი ფოტოც არ მახსოვს. თინეიჯერი საბაოდენ იქეთ ამოვიგდო. რა მაგრა აკლიათ. თინეიჯერი ამას აწერია მივიყო? Hot sale. მეგენი. თინეიჯერი მეგენი? ხო, ნეტა ვისებმა ნახა მათი სახეები. ო, ისეც მიყვარს და ლაიქს კიდე. მიყვარს. არა ძმა. არა, არა, არა აგდებს ჩემი მეგობრის არხს. ხო, ტაშა მგონი. ხო, ეჭვი წასვლიდა რა. Damn, რა მხილა ვაპირიკო ჩემი. ამის მერვეც გამოვიდა უკვე სეზონი, თუ არ ვცდები. ამის ისა თინეიჯერი მგელის. Oh my. არა, არა, კაცო მაგას მიგდებს. თინეიჯერს აბა მეთქი რეპს მიგდებს. ჩემი კაი ძმა რა კლავიატურა რა გატეხო ჩემი კაი. ვისაც გაუყვარს დალაიქოს გამოიწეროს. What the heck? მოკლედ. ვიღაც ლაივ სტრიმავს. აჰა, ჩემი არხი. ასე იქ და გადავიდეთ არხზე. ვაიმე მაგარი ვერ ვარ. მე აი 2 საათი ჯერ ვერ შევედი. ანუ იმაილი და ეგეთი რაღაცეები და მაგიტო გირჩევთ. შეუძლიათ ბავშვებსაც გააკეთონ, მაგრამ დიდების არის მაინც. რეპს რომ ბაზრობ რა ემაილიო? თუ ეს ხო რა თუ ეს ვიდეო გავა 10,000 ლაიქზე, მაშინ მე იმას ვიზავ. გავათამაშებ PlayStation 5-ს და iPhone 14-ს. ხო ანუ აჰა, კაი, ხუთგამომწერიანი ვიღაც წვინტლიანი ბავშვი თუნდაც გერმანიაში ათამაშებს PlayStation 5-ს და iPhone 14-ს. ანუ.. რაიმე უშველეთ, ამ ბავშვს უშველით. iPhone 14-ს. ხოლო აი მაგ ვიდეოზე, მაგ ლინკის, მაგ მაგ ვიდეოზე მაგ ლინკი მაგ გავჭერე რა ცოტა. ეგ ლინკი ექნება ჩემ ვიდეოს ხო, მაგ ლინკი იქნება ჩემ ვიდეოს. მან შეგიძლიათ შეიყვანოთ რაღაცეები და მერე უკვე რა ქვია, დაელოდებით გათამაშებას ვინამოა. ერთი მან ბოტას ვერ ყიდულობდა თავ, ხო ეხა ბოტის ბოტას ვერ ყიდულობდა თავისთვის იმე რა, PlayStation 5-ს ათამაშებს. ვაიმე უშვერეთ ამას კაია, კაი, უყურებთ აბა ერთი. ხოლო თუ ორი ხართ, აი ეხა დავიწყეთ, მოდი ეხა თამაშს დავიწყებთ. რა ორი ხართ, ვინ არის ორი ბიჭო? ვაიმე უშვერეთ. კაი, კაი, გაჩვენე. გეტყვით, ესე იგი ეხა ვოს დაიწყებთ თამაშს ახვალ. აქ იჯვენებს როგორ უნდა ითამაშოთ. ხოლო ეს არის Hello Neighbors შვილები. Hello Neighbors ისტორია გამოვა 5000 ლაიქზე. ოღონდ შემდეგი ვიდეოზე, თუ აიყვანთ ამ ვიდეოს ზუსტად 15000 ლაიქზე სულ, მაშინ Hello Neighbors ისტორიას გამოვა შემდეგი და აი მაგის მერე ვიდეოს დავდებ გათამაშებას. კაი, კაი, ცოტა. სკრიმის ისტორიას არ ვიდეო. ხო მიდიხართ აქ? გავყვეთ. სად ეს დაიწყებს? მიდიხართ აქ? აი რო არ აი ვიდეოში უყურე, რომ აი აქედან მივდივარ, ვიღებ ეს პარკს, ნაკვის პარკის წინ ვაგდიან ესეთ რაღაცებილობას. ყველას თამაშ რო მივდივარ Hello Neighbors დაიქცევით ახლა. Hello Neighbors სახლთან. დაიქცევით. ესე იგი მივდივარ, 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 მივდივარ. ეს უნდა ავიდე აქ კიბეზე. დაიღებთ რაღაცას, მაგალითად სასურს. რავი, შეგიძლიათ ეს წითელი რაღაცა. ავდივარ ეს საათი. ეგ ჩვეულებრივ ეგ არ კიდათ. ელექით იდავთ ჩვეულებრივ. შემდეგ მე რა კეშაზე უნდა ავხტე? მე მანდ უნდა გადავხტე. იმედია დავხვდები. მე მერე მაგ ფანჯარასთან მერე ეს ფანჯარა უნდა ჩავამსხვერპლო. ჯერ წინ არის დრო. გვჭირდება ჯერ მაინც ბევრი დრო. ხო, ხოლო შემდეგ ერთ წუთით მეგობრებო. ერთ წუთით მეგობრებო. ხო, განვაგრძობთ. ხო. ხოლო შემდეგ ხო, ხოლო შემდეგ რა უნდა ვქნათ? გიჩვენთ რომ გიჩვენთ რომ აი ცოტა აქ მოიწეთ ეგ შეიძლება არ გორდეს ჩავარდეთ. ჩავარდენ. აი აქ არ ჩავარდეთ. და ეხლა რომ ეხლა ვერ დავიდეს ახლა. მე რა არ მოვწვდე? ეს ნო აი ვერ წინ კიბეებზე ვერ ადის, მაგრამ ადით შეიძლება აი იქ დადგეს, და იქ უნდა აი მე ამას მე თო ვინ ვიყავი რა დებილი ვიღაც. იმე ჩემი კაი. კაი, კაი. კაი ჩემო ძმაო, კაი ძმაო. კაი ჩემ. იმენა ვიდეოს აზრზე არ ვიყავი. ჯერ 100 ლაიქზე. მგონი ამ ძველ არხზე ერთ. ნელაზვიადის ვიდეოს ვიღებთ. ნელაზვიადის ვიდეოები იქნება ეხლა 6 გამოვიდა როგორც ვიცი. ხო, გამოვიდა კაცო. აქ კარებზე ვაიმე, ვაიმე, ვერ გააყებ ამაში დებილო შენ. შემდეგ აი აქ უნდა გადადგეს. ვაიმე, ნახაცი რატოა გაჭე ნეტა, ნეტა რატომ არისო? უშვერეთ ამას რა. შემდეგ აი ეს გასაგები არის ამ კარის გასაგები, მაგრამ თუ თქვენ გინდათ ეგ აი პირველ სეველი ისეთი არის. აი გასაღები რომ ამეღო გასულიყავი ჩვენ. რა დებილი ვარ, რა მინდა? ხოლო ამის შემდეგ რა მინდა? მინდა ვარ კაცო. Hello Neighbors ხოლო გრენის ეგ გინდათ ანუ რომელიც გინდათ იმას გავათამაშებ ჩემი სახელით. კაი, კაი. კარგი ხო გავა. რა გითამაშებთ ნეტა? ხოლო გამოვა ამის შემდეგ Hello Granny და იმის ისტორიაზე თუ iPhone 14 და იმის გათამაშება არ გინდათ, გამოვა მაგის ისტორიაზე, ან თუ მაგის მერე გინდათ iPhone 14 მაგის მერე ისტორიის მერე გამოვა როგორ გავხდეთ იუთუბერი. ეგ ნორმალია, ძალიან ორი წამში მივიდე ყველაფერს. მე აი რო განვიხილე მანქანა გაიქნება, აი აქ. და ეს წინ. აი ამაზე არა ჩავდიოთ, არც გასაღებია ეს. აი ეს წინ ის რო არის თითი და ესე გააღებთ. მე ამ გადასაღებს გადააგებ, მერე აიღებ აი ამას. რა ესე წახვალთ. ავიღოთ ეგ ამ მაშინი. რაღაცა და აი ეს გაიქცევთ. არა! ვა, ჩქარა გავიქცე, ჩქარა. ვა, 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 არა, არა. გამიგე, კაი, ის არა უშავს, ეს რო დაგიჭირათ, ან ეს მაგარი ისე გექნებათ. ეს არაფერია. თუ თქვენი კაცი არ კარგი კარდა, ესე იგი ხელოვნებური მოდის. შემდეგ რა უნდა ვაკეთოთ? აიღოთ უნდა ეს ხუთები. ვახ, შემდეგ. აი აქ უნდა დადოთ, აი ესეც. აქედან ესეც. ამის ესეც. შემდეგ ესე უნდა დადოთ, დაალაგოთ. არა, მაგნიტი, არა, მაგნიტი აიღე, მაგნიტი აიღე, მაგნიტი აიღე. ჩქარა მაგნიტი ავიღოთ. გადავსვამთ ხუთებზე. შემდეგ ესე უნდა დავდოთ. შემდეგ აი ესე მეორეც, ხო მოდის. და გამგალდებ ვერ კაი, არ უშავს. ბა გამგალდებ. კაი, არ უშავს. შემდეგ ესე დავდოთ, ესე დავდოთ ეს. შემდეგ აი ეს. არა! არ უშავს. ნუ ესეც. აუ, მოხდეთ. ო, ერთი გვაკლია. ერთი ცალი გვაკლია, ერთი ცალი დავდოთ და მერე ავხვდით. მე აი აქ მოვალ, ეს ეს მაინც შევიცვათ ეს. აჰა, ისეც, ეს შემდეგ. ეს გავიდეთ აქედან. ხო, მე შემდეგ, ო, შემდეგ აი აქ დავდოთ. ახლა მე მაღაზიაში ვიყავი და უცებ რომ მოვედი სახლში, მომინდა ცოტა ვიდეოები გადავიღო და ეგ შემდეგ ესე არა არ დაინგრეს, არ დაინგრეს. არა არ დაინგრეს, არ დაინგრეს. ნუ თუ ვერ ახდით, აი აქ დადებთ ერთს. შემდეგ აი ამ ხელზე გადათხრით ჩვეულებრივად. შემდეგ აი აქ დადებთ. და შემდეგ აი ვაუ, იცით ეს ხუთი. ნუ ერთიც დავდოთ, თუ ვერ ახდით მაინც. დანგრევა ჯობია ერთი ესე აიღოთ, დავდოთ ესე. ჩვეულებრივად აიღოთ. და აი აქ დავდოთ. შემდეგ აი ახტებით. და ო, ერთი ავიღოთ. ეს როგორც მეტია. ერთი ავიღოთ. და შემდეგ აი უყურეთ აი იმას, აი იმას უყურეთ. ხო, ეხლა მაგაზე გადავცვალოთ, აი იმას უყურეთ. აი რაღაცნაირად, აი მოკლედ ეხლა ავიღებ და განახებთ. აუ, კიდე ეს გავიღე, კარგი რა, კარგი. არა, თან დაინგრია ვაიმე მიშველე. თან ახლოს არის ვაიმე. არა, არა. აუ, არა უკნა ეხლა რა. ნუ რო აჭაროთ, შეგიძლიათ ესე დააგდოთ, ჩამოხვიდეთ. მე ესე ავიღოთ. მერე აი ხუთები უნდა აიღოთ, იმიტომ რომ დადოთ. ეს ხუთი აქ ისევ. მერე ეს ხუთი ისევ ავიღოთ. მერე ეს ხუთიც. არა. მეთქი მოსული აქ, მეთქი აქ არის. არა, არა. აუ ხო, ისევ. მე ისევ აი იქ დავდოთ უნდა. მე ესე, ესეც. არა, არ დაინგრე, არ დაინგრე ხუთები. კარგით ნუ. აუ, დანგრევის პირას არის ჩემი კაი. ჩემი კაი, ისევ ვიღოთ. და დაბრუნდი. ვახში. და ეს ვინც არ იწვალებს, მაგარი წვალებს. ერთი ზედმეტია რა. ეს, ეს, ეს. თუ ისეთი დაბალი ხარ, რომ ეწვევი. მე ვაიმე მიაო რა თქმა უნდა. აუ, გონი არა, არა, ძალიან მაღალ. შე, შე, შო, შო, ეგ აი. შემდეგ აი იმას აიღებთ, აი იმას. იმას აი ამას ხო. მე არ აიღო. მიკროზე აიღებთ, აი მაგრიტი უკვე აღარ იგებთ, აიღებთ მარტო ამას. აი ესეც და ბალახში ძალიან ძნელია, ძევნა, აი ესეც და არ შეგიძლიათ აი ბალახვზე დააგდოთ მოკლედ. შემდეგ ასე წახვალთ. უკვე მალე. მოსწავლე, მე გასწავლე. შემდეგ აი ამას დავიღებ. ესე შემდეგ ამას. რანაირი გასახებია შემდეგ უნდა აიღოთ ეს. ამას არ ჩალეჩო შანსი არა ვერ აიღებთ. ჩალეჩებით აი შეიძლება 2 საათი მაინც ვერ აიღებთ. ო არა, მეც არა, აქ არა, აქ ეგ მეც ვცადე. მეც ვერ ავიღებ, ვერ აიღებთ ახლა აზრე. არა აქ. არა. შემდეგ აი უყურეთ აი აქ შემდეგ მე ჩემი კაი უყურეთ ახლა აი აქ. ჩემი კაი ბიჭო, გეუბნება. ხოლო აქ გავილი მე ერთ ტურს და შემდეგზე გამოვა მე. ისტორია და მაგის მერე უკვე PlayStation-ს იმის ეგ თამაშების მე უნდა. და რა მაგარი ისტორია. ამის შემდეგ ტურში გამოვიდეთ და ეხლა უყურეთ გაშვებით. გამოვიდეთ კარს. მოვართ. აი ეს კარია, მოდი გასხივით გავხსნით. აუ, ესე. მადლობა. მერე აი ეს, მერე ეხლა ეს გავაღოთ. ეხლა ეს გავაღოთ. ეს გადავაგდოთ, ისე. ეხლა ეს ცილი უნდა გქონდეს, ეს ცილი უნდა გქონდეს. всё, მას გამომწევს ჩავადე ხა უყურეთ. ხო არ არის. всё, გავაღებთ აი ამ შემდეგ კარს. არა? აი შევედით მეორე ტურში, გადავედით. აი, თუ იქიდან არ გინდათ ეხლა გაგაჩვენებთ, აი აქაც არის. და აი გაიღეთ. აი რაღაც დებილური რო ყოფილიყო ეს იყო ყველაზე კაი ვიდეო, რავი ჩემი აზრით. თუ გინდა იქ აი ეს ვიდეო გათამაშება PlayStation-ის ან ვაიმე. გაგვითამაშე მერე ბიჭო, ჰა? ეხლა დამიწერეთ არ ისეც თუ ორი ხართ და ორივე გავათამაშო, ერთზე ვინც მოიგებს თუ ცალ-ცალკე გავათამაშოთ. ვერ გავიგე მაინც, მაგრამ ოკეი. რომელი გინდათ დამიწერეთ ეგეთ და ეს ვიდეო უნდა ავიღეთ 15,000 ლაიქზე. ჩემი ძმაკაცის საბა თინეიჯერს ახ გადადით გამოიწერეთ და დაალაიქეთ და ნახვამდის. მადლობა კაი დასასრულისთვის. გული გამიშთა ე, რა ვიდეოა ეს ე, უყურე. გამარჯვებას არ ვამბობ. გამარჯვებას არ ვამბობ, არაფერს არ ვამბობ. ჩავთი ჩამოდივარ, გამოდივარ. და ვაიმე გული გამიშთა. ხო მეოთხე ასეთ ვნახე, მაგრამ მაინც. აა გაყვი რას გაყვინებდეო? მას ჩაუწევ. რა? პროსტო ნახეთ რა იმით ვიღებდი მე ვიყო. ვაიმე. ვაიმე. მეც ეხლა ჩემი დადგმულია დავიჯერო? ესე ვიცოდი, მაინკრაფტი? მეც ჯაკერი ვიყავ ბიჭ ბავშვობიდან. ხმა ჩემი. მოკლედ, აღარ შემიძლია. ძალიან დებილი ვარ. ესე იგი, რა ვიდეო დამრჩა? მაინკრაფტის და PUBG-ის ვიდეო. დამრჩა ორი. ხო და ეხლა თან საინტერესოც რო გამოვიდეს. და თან არხიც რო გამოიწეროთ. სახელის კომენტარებში დამიწერეთ, არ დამიწერო ასე. ნუ ეხლა თუ არ დამიწერეთ, მე შევით ვფიქრებ. რა მithქვევს ეს კიდე. რა თუ არ დამიწერეთ, ესე იგი დაალაიქეთ ჩემი არხი, გამოიწერეთ. არ ვიდეს ორი ვიდეო, ეს ვიდეოები. და აი ჩემი მეგობრის არხიც. თიკო. ხო გადის, ხო გადის, რას გაუხს? ეს ვინ მყავს გამოწერილი ძმა? სესუს აქ, სესუსზე ფოტო რატო არა არ ჩანს? სესუსე ვათ? აი ეს ვინ იცის ხო სასწავი. ეს არის ეხლა ჩამ. არა და რა რეპი ვათ? კაი, ეხლა ჩაუჯდები, არავი. რეპი ცალკე დადება ვერ გავიგე, ე? უკვე უყურე, უკვე ის ჩემს 21% და 62%. კაი, მე ვერ გავიგე, მოკლედ, აი ჩემ მეგობრის არხი. ეხლა განახებთ. ესე იგი. აი ჰა, ეს არის ჩემ მეგობრის არხი. ვიდეოები ვიღებ, აი ეს ადამიანი იქებია. დაულაიქეთ, გამოიწერეთ. კომენტარები ყველაფერი. არა, ცუდი იუთუბერი არ არის. იმედია რომ ამას.. 13 გამომწერი მყავს, 7 ვიდეო უდევს სადღაც. ორი დიდი და დანარჩენი პატარა. ანუ ხუთი ვიდეო ხო, ანუ ორი, 7, 7 ესე და ეხლა დიდი ვიდეო. დიდი ვიდეო დავუშლი. მოკლედ აი ესე წერია, თიკო თიკო. და ეხლა განახებთ, აი ესე კიდე ჩემ მეორე მეგობრის სახე. ლიკა წერია. ეგ ეს ნალაიქით გამოიწერეთ. ნუ და რა თქმა უნდა, ჩემი არხიც. კომენტარებს ველოდები. აი ეს. და მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო. თუ გინდათ გაგრძელება იმ ორი ვიდეოს, დალაიქეთ, გამოიწერეთ და ამ ვიდეოს მაინც, ანუ უბრალოდ 20 გამომწერი მოვიმატო, 8 მყავს და 12 მინდა კიდე. 20 გამიხდეს და რომელიმე ვიდეოს ავუპოვეთ 15 კომენტარი და 20 ლაიქი. თუნდაც პატარაც. და კომენტარებში ამ ვიდეოს კომენტარებში დამიწერეთ, რა სახელი დამიწერეთ თქვენ ამ ვიდეოს. და ლაიქი აუცილებლად დამოწერეთ არ დაკავეთ საბსქრაიბსაც ჩამიჭირეთ ერთი. აი როგორ იცით? ეხლა წუთი. შევიდი აქ. შევიდი ეხლა კამერა ჩავთავ. ოღონდ ჩემ თავს არ დაგანახებთ. ჩემ თავს დაგანახებთ 20 გამომწერზე 12 რომ მომიმატება. მარტო ჩემ ხელს. ოი, ჩემი თავის დაგანახებთ ცოტათი, არა, ოკეი, არა უშავს. აი უყურეთ ეხლა. აი ლაიქი ეს, აი ეს აიღეთ და გრიჯით, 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 გრიჯით. ერთი 5000 ჯერ. შეიძლება ცოტა დაინახე ჩემი თავი, მაგრამ ბოლომდე ვერა მეგობარო. ამიტომ თუ გინდათ ჩემი თავის დანახება, 20 გამომწერი, ანუ 12 მოიმატოს. და ახომდისა, ეს ვიდეო დაიდება. დალაიქეთ და გამოიწერეთ.